მეწარმეობის განვითარების აგენტოს ექსპორტის ხელშეწყობის პროგრამის ფარგლებში კავკასიის უნივერსიტეტთან პარტნიორობით ექსპორტის მენეჯერთა სასერტიფიკატო კურსი დაიწყო. კურსი ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროსა და მეწარმეობის განვითარების აგენტოს ინიციატივით ტარდება. მისი მიზანი ექსპორტის სერტიფიცირებული მენეჯერებისთვის ექსპორტის განხორციელების მიმართულებით შესაბამისი თეორიული ცოდნისა და პრაქტიკული უნარების გამომუშავება. ერთიან ტრეინინგს კომპანიებში დასაქმებული ექსპორტის სპეციალისტები დაესწრებიან. საერთო ჯამში 40 ექსპორტიორი კომპანიის თანამშრომელი გადამზადდება. ჩვენ განსაზღვრული გვაქვს პროცესები მარკეტინგში, გაყიდვებში, ლოჯისტიკაში, ასევე ეტიკეტირებაში, როგორ უნდა გამოიყენო, გამოფენები, ამავდროულად ყველა ის მიმართულება, რომელიც აუცილებელია ექსპორტის მენეჯერისთვის, რათა წარმატებულად საკუთარი საქმიანობა აწარმოოს. ექსპორტი თუნდაც ძალიან მნიშვნელოვანი არის, ქვეყანას ძალიან წააგება ამ კრიზისურ სიტუაციას მითუმეტეს. და ფიქრობ, რომ ეს ტრენინგაც დღეს ტარდება აქ კავკასიის უნივერსიტეტში იქნება ერთ-ერთი ძალიან დიდი დასაყრდენი ქართულ ბიზნესისთვის, რომ მათ შეიძლება მეტი პროდუქტი გაიტანონ უცხოეთში გასაყიდად.